Hey, მოგესალმებით ყველას, ეს არის არხი George of the და როგორც ხედავთ, დაგიბრუნდით მორიგი ვიდეოთი, ესე იგი, დღეს შემოგთავაზებთ ვიდეოს თუ როგორ გავაკეთოთ ამერიკული Play Store, რათა განვაწეროთ ყველა აპლიკაცია, ანუ რას გულისხმობ, მინც ვარ საქართველოში, საქართველოს IP-ით, Play Store-ზე შეზღუდულია მრავალი აპლიკაცია და თამაში, ამიტომ არ შეგვიძლია მათი გადმოწერა, ამიტომ დღეს გასწავლით როგორ შევიცვალოთ IP მისამართი და გავაკეთოთ Play Store ისეთ როგორც ამერიკული და გადმოწერთ ყველა აპლიკაციას და თამაშს. Moklet bevs agar gavagzelebt da davitqot. Kargi, ese igi modit jer shevidet cholebri Play Store-ში, sadat ნახოთ ესე იგი რა არის და რა არ არის. ეს არის საქართველოს IP Play Store. Ну რაღაც რაღაც თამაშები არის, მაგრამ ყველა არა, მოდით მაგალითად ნახოთ Mortal Kombat X-ი, საკმაოდ დიდი თამაში რომელიც არ არის. ასე სხვადასხვა აპლიკაციები, მაგალითად PayPal-ის ელექტრონული საფულე, რომელიც ასევე არ არის. და კარგი, ესე იგი პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ, უნდა შევიცვალოთ IP. ამისთვის გადმოწეროთ პროგრამა VPN Melon, აი ესეთი აპლიკაცია, პირველივე აპლიკაცია, მე ახლა დაინსტალირებული მაქვს, ასევე აპდეიტი გამოსულა, მაგრამ ჯერ არ გამინახლებია. მოკლედ გადმოწერთ აი ამ პროგრამას, აი ესე გამოიყურება და გავხსნათ ახლა მოდით პროგრამა, აი აქ არის ეს აპლიკაცია VPN Melon-ი. ხსნით VPN Melon-ს და რა შევით, ესე იგი. ესეც ასე აპლიკაცია გაიხსნა და რა უნდა გავაკეთოთ ახლა? კარგი, აპდეიტი მე იყოს, აი აქ ზემოთ მარცხენა მხარეს ვაჭერთ და არის ქვეყნები, სხვადასხვა ქვეყნები აქედან ავირჩიოთ. United States, აი აქ ვირჩევთ ამას და რაშობით. So, როდესაც ავირჩიეთ, ავტომატურად დაკონექტა, აქ რეკლამა უნდა გავთიშოთ და უკვე როდესაც დაეწერა კონექტი და ანუ უკვე დაკავშირებულია აი notification-ის პანჯარაში, უკვე გვაქვს რომ ჩვენ ვართ, ესე იგი, აქ უკვე არის მითითებული რომ ჩვენ ვართ უკვე ამერიკის IP-ზე. და ეს ყველაფერი არ არის. ეხლა რა ვშვებით, ანუ ეხლა უნდა შევიდეთ setting-ებში. Setting-ებში როდესაც შევალთ, აქ უნდა შევიდეთ აპლიკაციების მენეჯერში. აი ახლა ჩემთან აქ არის installed apps, ანუ დაინსტალირებული აპლიკაციები და მოუძებნოთ Play Store-ის აპლიკაცია. კარგი, აქ უკვე მოუძებნე აი Google Play Store-ის აპლიკაცია და რა ვშვებით, უნდა გავუსწრებთ მონაცემები, ანუ clear data რადგან თავიდან გაიხსნას Play Store-ი ვაწვევით აქ clear data, clear all data, ვეთანხმებით okay და so. ეხლა შეგვიძლია გავხსნათ Play Store-ი. რა თქმა უნდა, უნდა ვიყოთ VPN Melon-ი და გააქტიურებული იყოს ამერიკის IP-ზე და მოდით გავხსნათ ეხლა Play Store-ი. ესეც ასე Play Store-ი გავხსენით. ესეც ასე მეგობრებო, Play Store-ი გავხსენ და როგორც ხედავთ უკვე დიზაინი შეიცვალა, აი აქ კატეგორიები დაემატა და ასე შემდეგ და ეხლა ჩვენ შეგვიძლია ყველა აპლიკაციის უპრობლემოდ გადმოწერა, ნუ ფასიანების არ არის, თქო, მოდით Mortal Kombat X-ი ჩავწეროთ. აი აი უკვე მოაქვს რაღაც რაღაცები Mortal Kombat X-ი. აი ესე როგორც ხედავთ, არის Mortal Kombat X-ი, აი აქ ოფიციალური Mortal Kombat X-ი. შეგვიძლია დავაინსტალოთ, ასევე PayPal-იც სინჯეთ არის, ო მოდით სინჯეთ ახლა. მოკლედ, ყველა თამაშია და ყველა აპლიკაცია აბსოლუტურად აი PayPal-იც და რავი, აბსოლუტურად ყველაფერი, ამიტომ აღარ დაგჭირდება სხვა აპლიკაციების განუსაწერი სხვადასხვა პროგრამები, ჩვეულებრივად Play Store-დან გადმოიწერთ. და ხო, მოკლედ, დღეისაც სულ ეს იყო, თუ მოგეწონთ ვიდეო და ლაიქეთ, გამოიწერთ არხი თუ დაგეხმარათ ჩემო ვიდეო და ყველას მოულ შეხვედრამდე, ნახვამდის.